Ghes Otsdarua ianuarie, cu un curept curier pe Sandro Kachahidze, auto Guasalia, Gipobit Mishnolomaze, Sagamom Shidobisa. Sagamom Shidobisa, Sakartolodam, Soplio curier pe SS obiectiv. Kaupati Urebada, Mathorobis Izuleba, Dakaupulia Mozalade, Maminatsuali, Da Teda, Kurieri Piesmam, Zimesakmis Masalebi Moipova, Ormocitlis Maminatsuali, Arasul Slovans, Samitlis Ganalobaši Aupati Urebda, Današaus, Kidau Prometat, Amzimeps, Ispaktirom, Mamakasi, Baušis, Teda Stanetat, Mozarts, Kučaši Mathoroba sa Izulebda. Zaladobisim Schorpliše, Zhudulise, Sadzleblobisim Kone Mozardiam. Kaupati Urebistis, Misi Maminatsuali, Ramdenimetis Indaka. Ჩვენ მაშინ ინტერვიუ ჩავწერეთ ძალადობის მსხვერპლის დედასთან, რომელსაც არ შეროდა საკუთარი შვილის. Ახლა კი, როგორც გაირკვა, 95 წლის ქალი სასტიკი დანაშაულის თანამონაწილეა. მოძალადე მამინაცვალს 19-წლიანი პატიმრობა უკვე მიუსაჯეს, ახლა კი საკუთარი შვილის ვაჭრობის ბრალდებით განსაჯელი სკამზე დედა. ხათუნა გაგნიძის რეპორტაჟი. Ბრალდებული შვილს ქუჩაში მოწყალების თხოვნას და ნივთების რეალიზაციას აეძულებდა. Შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვი მამინაცვლის მხრიდან წლების განმავლობაში იყო სექსუალური დანაშაულის და ტრაფიკინგის მსხვერპლი. ბოლო ერთ კვირაში გამოვლენილი ტრაფიკინგის ორი მსხვერპლიდან ერთ-ერთი შეშემოპირია. 11 წლის გოგოს 40 წამდე მამინაცვალი 3 წელი აუპატიურებდა და თან ქუჩაში მოწყალების თხოვნას აეძულებდა. გამოძიების ინფორმაციით ადობის ორივე ფორმის შესახებ იცოდა ბავშვის დედამ, რომელიც ორი დღის წინ დააკავეს და ბრალი ამ ეტაპზე მხოლოდ იმისთვის წარუდგინეს, რომ ქმარს შვილის გაუპატიურებაში ეხმარებოდა. ეგრე დაგაბრალე მეც, მიდი და მიმტკიც. Ბავშვს ამხელ ფანტაზია აქვს, რომ დააბრალოს. Საკმაოდ ტკუილები იცოდა ეგრე. ეს ინტერვიუ მსხვერპლი ბავშვის დედასთან კურიერი პიესმა რამდენიმე თვის წინ ჩაწერა. მაშინ, როდესაც მისი ქმარი შვილის გაუპატიურების ბრალდებით დააკავეს. მალევე მოძალადეს 19-წლიანი პატიმრობა მიუსაჯეს. დედა ამბობს, რომ მოზარდის არ სჯეროდა, თუმცა 3-წლიანი გაუპატიურების ფაქტები გამოძიებამ და ექსპერტიზებმა დაადასტურა. ცოტა ხნის წინ გაირკვა, რომ კაცი წლების განმავლობაში შეშემო ბავშვს ქუჩაში გასვლას აიძულებდა და შეგროვებულ თანხას მეუღლესთან ერთად იყოფდა. ბავშვის ჩვენებით ირკვევა, რომ დედამ ყველაფერი იცოდა. კურიერი პიესმა არასრულ წლოვნის ჩვენების შინაარსი გარკვია, სადაც მოზარდის სექსუალურ ძალადობაზე და ტრეფიკინგზე საუბრობს. დედა, ჩემის ქმარი ჩემზე სექსუალურად ძალადობდა, ეს ბევრჯერ მოხდა, მაუპატიურებდა, ფიზიკურად და ფსიქოლოგიურად ძალადობდა. გავყავდი ქუჩაში მოწყალების სათხოვნელად, ვეუბნებოდი არ მინდა, თამაში მინდა, თავი დამანებეთქო. მან ხალხმრავალ ადგილზე წამიყვანა პლაკატით: გთხოვთ დამეხმარეთ, წამლები უნდა ვიყიდო. ამ პლაკატით გაჩერებებზე და შუქნიშნებზე დამატარებდა, რომ ფული მეშობა. მეუბნებოდა: შენ უფრო მეც მოქცემე, შეშემო პირი და არასრულწლოვანი ხარო, თუ არ გავყვებოდი ალბათ მეჩხუბებოდა და სახლიდან გამაგდებდა. დედა მე სიცოდა, მეუბნებოდა: წაყევიო. შეგროვებულ თანხას დედა და მამინაცვალი ინაწილებდნენ. მსხვერპლი ბავშვი ძმასთან ერთად, რომელიც ძალადობის ფაქტებს შეესწრო, მინდობით აღზრდაში გადაიყვანეს. მძიმე ემოციური მდგომარეობის გამო ბავშვებთან ფსიქოლოგები ამ დრომდე მუშაობენ. არასრულწლოვნის ინტერესებს ორგანიზაცია PHR იცავს. ორივე ბავშვი იღებს იმ სერვისებს, რაც მათ ჭირდებათ. ჩემთვის, როგორც ცნობილია, მამობის წაუყენეს ამაზე დამატებით ბრალი. რაც შეეხება დედას, წაუყენებენ თუ არა ტრაფიკინგში დამატებით ბრალ, ეს არის გამოძიების საგანი. ბავშვები არიან პატარა ასაკის და მათ მოუწიათ რამდენიმე დანაშაულის მსხვერპლად ყოფნა წლების განმავლობაში და მაშინ, როდესაც ოჯახი უნდა იყოს ყველაზე უსაფრთხო გარემო ბავშვისთვის, ეს დანაშაულები ხდებოდა სწორედ ოჯახში და ოჯახის წევრი დედა ამ შემთხვევაში, რომელიც ვალდებულია, რომ ბავშვები დაიცვას დანაშაულისგან, თავისი მოქმედობით ხშირად ხელს უწყობდა ამ დანაშაულის ჩადენას. დაკავებულ დედას სავარაუდოდ ბრალს ტრაფიკინგის მუხლითაც უახლოეს მომავალში დაუმძიმებენ. მის ადვოკატს ეს მოლოდინი არ აქვს. აუცილებელი იყო ბავშვების დაკითხვა 2024 წელს და შემდგომ ბრალის წარდგენა და არა რაღაცა გარკვეული სისხლის სამართლის საქმიდან ჩვენების ამოღება და 2 წლის შემდეგ ადამიანისთვის ასეთი ძიმე ბრალდების წარდგენა. ჩემ დაცქვეში ყოფი არც ერთ ბრალდებას, რომელიც დღეს აქვს წარდგენილი და თუ აპირებს ბრალდების ხარე მასე ტრაფიკინგის ბრალის წარდგენას, რა თქმა უნდა არ აღიარებს და შემდგომში ვიდავებთ ჩვენ სასამართლოში, გამოვიკვლევთ მტკიცებულებებს, დავკითხავთ ბავშვებს, როგორი დამოკიდებულება აქვს დედასთან.
მიმდინარე კვირაში საკუთარი შვილით ვაჭრობაში კიდევ ერთი დედა ამხილეს. ამ შემთხვევაში მსხვერპლი 17 წლის გოგოა. გამოძიების ინფორმაციით მოზარდს დედა ნივთების გაყიდვას და მოწყალების თხოვნას რამდენიმე თვე აიძულებდა. უმძიმესი ბრალდებით 34 წლის ქალი რამდენიმე დღის წინ დააკავეს. კურიერი პიესმა გაარკვია, რომ დანაშაულის ლოკაცია ვაკეში ეს ადგილია. დაკავებული ბრალს არ აღიარებს. თავს უდანაშაულოდ მიიჩნევენ ტრაფიკინგში ბრალდებული ქალის ორი მეგობარი, რომლებსაც ბრალი დანაშაულის შეუტყობინებლობის მუხლით წარედგინათ. ბავშვი არის თავშესაფარში, როგორც ვიცი მე, სამართალდამცავი ორგანოებიდან, მაგრამ ბავშვს მე არ შევხვედრივლო. ჩვენება მიცემული აქვს, მაგრამ იქ სამართალდამცავები აქვეყნებენ ინფორმაციას, რომ თითქოს ბავშვს აიძულებდა დედა, რომ ეს ეკეთებინა, თუმცაღა ეს ტყუილია. დედა ამ ეტაპზე ნაოპერაციებელია და იძულებული გახდა, რომ თავის ავადმყოფობის გამო შვილიც გაეყვანა თავის გვერდში, რომ ეს სანთლები და ხატები გაეყიდათ, რომ თავი ერჩინათ. გამოძიება კი საპირისპირო სამტკიცებს. ჩატარდა ფარული საგამოძიებო მოქმედებებით, სადაც დანაშაულის სავარაუდო ფაქტებია ასახული. სამხრეთ 40-ში შევიდა ამერიკა. საკამაკოცი კი მაკავს წამოვიდნენ 60. რეკომენდაც ნიშნაური ცხადი სიგარ. და შეიძლება ხარიათ ცოდო მომწონათი სიგი ხარი. ფლექსი შევიდა წამოვიდი. რამდენი გაქვს? 60 თქო. გამოძიები დადგინდა, რომ დედა მასზე მატერიალურად დამოკიდებული არასრულწლოვანი შვილის სარგებლის მიღების მიზნით გადაიბირა და 2023 წლის ივნისიდან შრომით ექსპლუატაციას უწევდა. შეგროვილ თანხას კი თავად ისაკუთრებდა. განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის ჩადენის თაობაზე ცნობილი იყო კიდევ ორი პირისათვის, რომლებმაც აღნიშნული შესახებ სამართალდამცავ ორგანოებს არ შეატყობინეს. გასული წლის 9 თვეში შინაგან საქმეთა სამინისტროში ტრაფიკინგის 9 შემთხვევა დარეგისტრირდა. სექსუალური ძალადობის მსგავსად, ტრაფიკინგის მსხვერპლი ბავშვები ძირითადად ახლო გარემოცვისგან, მათ შორის ოჯახის წევრებისგან ხდებიან. ორგანიზაცია PHR, რომელიც მსხვერპლი არასრულწლოვნების ინტერესებს იცავს, მთავარ რეკომენდაციად ბავშვების ინფორმირებას ასახელებს. ეს უნდა იყოს ერთიან ეროვნულ სასწავლო გეგმაში, ოფიციალურად სასწავლო პროცესის ნაწილი და ჩვენ არ უნდა ვიყოთ იმის იმედზე, სამართალდამცავი ორგანო დაატრენინგებს ბავშვებს თუ არასამთავრობო ორგანიზაცია დაატრენინგებს ბავშვებს. ეს უნდა ისწავლებოდეს ერთიან სასწავლო გეგმაში ბავშვებს, რისი უფლებები აქვთ, მაგალითად როგორ დააიდენტიფიცირონ სარისკო ძალადობრივი ქცევები და როგორ გამოიყენონ პრაქტიკაში თავისი უფლებები, მაგალითად ვის მიმართონ, როდესაც მათ ჭირდება დახმარება. ბავშვების ძალიან დიდ ნაწილს საბაზისო ინფორმაციაზე, რაც მათთვის ზოგჯერ სასიცოცხლოდაც კი მნიშვნელოვანია, არ აქვთ ინფორმაცია. მოძალადე მამინაცვალს კურიერი პიესის ინფორმაციით საპატიმროში ტრაფიკინგის ბრალს ოფიციალურად რამდენიმე საათში გააცნობენ. უახლოეს მომავალში დაიწყება 17 წლის შვილით ვაჭრობაში ბრალდებული 34 წლის ქალის საქმის განხილვაც. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში ბრალდებულებს 17 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. წინა საარჩევნო სამზადისი საქართველოში. ოპოზიცია ქართული ოცნების დამარცხების გასაღებს ეძებს, თუმცა არაერთობით. გაერთიანებული ოპოზიცია არ იქნება. ყოველ შემთხვევაში სახელისუფლებო გუნდის ოპონენტების გეგმები ამ ეტაპზე ასეთია. მიუხედავად იმისა, რომ პარტიები ფორმალურ მოლაპარაკებებს ჯერჯერობით უარყოფენ, ამბობენ, რომ ეს საკითხი შიდა წრეებში მაინც განიხილება. ერთობით თუ ცალ-ცალკე ყველას გამარჯვების იმედი აქვს, თანაც განსხვავებული ხერხებით. ქართული ოცნება კი საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვებას აანონსებს. მმართველი ძალა დარწმუნებულია, რომ შემოდგომაზე მეცხრე გამარჯვებას გაიფორმებს. იზი ბურნაძე მოგვიყვება, ვინ რა სტრატეგია აირჩია წინა საარჩევნო კამპანიისთვის. 2024 წლის 26 ოქტომბერი, თარიღი, როცა საქართველოს მოსახლეობამ საქართველოს პოლიტიკური მომავალი უნდა გადაწყვიტოს. ხალხის ნდობის მოსაპოვებლად პოლიტიკურ პარტიებს 9 თვიანი გზა აქვთ გასავლელი. ვინ როგორ ივლის ამ გზაზე, ზოგმა იცის, ზოგი მსჯელობს, ზოგი კი ჯერ არც გამოჩენილა.
სანაცვლოები ბჭობენ ქართული ოცნება დამაჯერებელ გამარჯვებაში დარწმუნებულია. მართველი პარტიის თავმჯდომარე ამბობს, რომ სახელისუფლებო გუნდი საკონსტიტუციო უმრავლესობას მოიპოვებს და ანგარიშზე მორიგ გამარჯვებას გაიფორმებს. დღევანდელი მოცემულობით 20%-ზე ქვემოთ არის პარტია ნაცმოძრაობა და ვერც ერთი სხვა პარტია ვერ ახერხებს 5%-იანი ბარიერის გადალახვას. ამიტომ ფიქრობენ გაერთიანებებზე იმისათვის, რომ დამატებით ერთ სუბიექტს მაინც გადაალახინონ 5%-იანი ბარიერი. Ну, საუბარია ლელოზე, ლელოსთან სალომე ზურაბიშვილის და ლომჯარიას დაკავშირებაზე, ნუ რა რესურსი აქვს ალკე საკითხია, მაგრამ როგორც არის, პლუს ფიქრობენ მელია გვარამიას მიერთებაზე, გახარიას მოიაზრება და ამ შემდეგ. ჩვენი ოპონენტია მარჩენებში კოლექტიური ნაცმოსრაობა. როცა საუბრობთ კოლექტიურ ნაცმოსრაობაზე, ეს საერთოდ არ გამორიცხავს პიროვნულ კონფლიქტებს. Pirat ambiție, psa și șem de grad, cunda, ma ce zile va cunda trialuri conflicte, concretul Adam Ienebs, magata ce zile va pirobita ca hariesta, hazara de scundet, pironului conflicte, hoier, timeore se uțodebdat, alt hariesta, meore piros uțodebdat, hagrit, hoase dros, rad cunda, pironului conflicte, biarga moiriț heba, rad cunda aris conflicte, habișul sada, melia și orista și șem de magram, sablo jamși, ეს ადამიანები მაინც არიან ერთი მენტალიტეტის მქონე ადამიანები, ეს ერთი და მეორე ისინი არიან საერთო კოორდინაციის ქვეშ. აქედან გამომდინარე მეორე პლანზე გადადის ხოლმე მათი პიროვნული აღქმები ერთმანეთს მიმართ, როდესაც რაღაცა ბრჭყალებში საქმეს ჭირდება. რეალობა განსხვავებულად ჩანს კახეთის გზატკეცილიდან. ხაბეიშვილის ნაციონალურ მოძრაობაში ამტკიცებენ, რომ ქართულ ოცნებაზე მეთხმას მიიღებენ, თუმცა ამაში ეჭვი თავაჩი აქვთ. ერთ პარტიულ გამარჯვებას გამორიცხავენ და აქცენტს კოალიციურ მართველობაზე აკეთებენ. დარწმუნებულიო, რომ ჩვენ დავამარცხებთ ქართულ ოცნებას. ქვეყანა უნდა გადავიდეს სხვა ეტაპზე, ამიტომ ჩვენ გვჭირდება მრავალპარტიული დემოკრატია. ჩვენ გვჭირდება, რომ ყველა პოლიტიკური იდენტობის მატარებელი ადამიანის ხმა ისმოდეს საკანონმდებლო ორგანოში და ამიტომ ჩვენ უნდა შევქმნათ კოალიციური მართველობა. ნაციონალური მოძრაობა ლელოსთან გაერთიანებას ამ ეტაპზე გამორიცხავს, თუმცა ხაბეიშვილ ხაზარაძეს ერთი პოლიტიკური კონსულტანტი, ჯერემი როზნერი უკვე აერთიანებს. ორივე პარტიაში ამტკიცებენ, რომ საარჩევნო მარათონში დამოუკიდებლად იბრძოლებენ, თან დამოუკიდებლად გამარჯვების იმედით დიდი შეცდომა ჰქონიათ. ლელოს გზა ნაციონალური მოძრაობის მსგავსად კოალიციამდე მიდის, რადგან ყოფილი ბანკირების გუნდში კარგად იციან, რომ იმ 7%-იან მხარდაჭერას, რომელიც მათ თვე დათვალეს, გამარჯვებამდე ბევრი შვიდი აკლია. ამ დღის მონაცემებით ბოლო კვლევა რაც იყო, იყო 7%. ლელოს არ ქონია წარსულში, უახლოეს წარსულში მსჯელობა, არც უახლოეს მომავალში არ იგეგმება მსჯელობაც კი რაიმე ტიპის პოლიტიკურ ერთობასთან დაკავშირებით. თუ ვინმე რომელიმე პარტია თვლის, რომ ინდივიდუალურად შეუძლია გამარჯვება, შეუძლია და თან კიდევ თვლის, რომ ეს კარგია, ეს არის ძალიან დიდი შეცდომა ამ ქვეყნისთვის. პოლიტიკური ამბიციების საზომი ყველაზე მაღალ ნიშნულს გიორგი გახარიას გუნდში აჩვენებს. პარტია საქართველოსთვის ყველაზე მიჯნება და სჯერა, რომ ამ პოლიტიკურ რეალობაში ერთადერთი ოპოზიციური ძალა. გამოჩნდა ბიძინა ივანიშვილი პოცნების რეიტინგს, ახლა უნდა ვთქვათ პირდაპირ, რომ რაღაცა კორექტირება ცხადია ექნება. რაღაც კორექტირება ექნება, თუმცა ეს კორექტირება როგორი იქნება, რა მასშტაბის იქნება, ამას ყველანი ერთად ვნახავთ. ჩვენ არც ერთ პოლიტიკურ პარტიასთან გაერთიანებას არ ვაპირებთ. წიწილებს ითვლიან შემოდგომაზე და ჩვენ შემთხვევაში შემოდგომა პირდაპირ დაემთხვა. თვლასაც და პოლიტიკურ სტრატეგიასაც უწუნებს კოლეგა ოპოზიციონერებს იაგო ხვიჩია. გირჩის ლიდერი ამბობს, რომ გამარჯვების ფორმულისთვის პარტიებმა ძლიერი და სუსტი მხარეები სწორად უნდა გამოიყენონ. ლელოს უკანა გადაწეული მისი ძლიერი მხარე ფული და წინა აქ წამოწეული მისი სუსტი მხარე ინტელექტი. ნაცმოძრაობას უკანა აქ წაწეული მისი ძლიერი მხარე რეიტინგები იქნება ეს თუ მედია საშუალება მხარდაჭერა და წინა აქ წამოწეული მისი სუსტი მხარე პატიოსნება. და წარსული. გირჩი არც კოლეგების მომავალი ხედვები მოსწონთ და ესმით. როგორ წარმოუდგენია ოპოზიციას კოალიციური მართლობა, როცა გაერთიანებას გამორიცხავენ. კოალიციურ მართლობას რო ლაპარაკობ რამისთვის მზადვარო, მე ხომ და მითხრა, მერისთვის მომემზადო. შე რო რას გულისხმობ ამ კოალიციურ მართლობაში. ამიტომ მგონია რომ მთელი პრობლემა მდგომარეობს ამაში, რომ მარტო ჩვენ ვიცით რას ნიშნავს კოალიციური მართლობა. და მარტო ჩვენ გვაქვს ეს გზა წარმოუდგენელი.
Israț opozițiistuis de pactua cartului oțnebistuis de iuria. Oponentebi Ertoba Sarahiareben, Sahelis Uplebo Partia și Kishcheratrom. Opoziționerebi Ertmaneti Suar Opis Miuhedavat, coalițiuri metode bitipțuian. Cun cu axurțmena, nu tau spla ce izlibă, tundat samot procente metis, mihebatski, am arcenepsi. S-a scăzut biscanț, obas, cu leubis mihedituie, panapirobe, psilita, dori pactori, RTSRS, și dobi și narcuneba. Polahedav se rahteba, ჩვენს გარშემო rahteba Ucraina și როგორ ვითარება ახლო აღმოსავლეთში, ამ ფონზე ადამიანები უფრო მეტად აფასებენ, კიდევ უფრო მეტად მშვიდობას, რომლის შენარჩუნება ჩვენ მოახერხეთ, მიუხედავად ძალიან რთული ვითარებისა, რაც არის ჩვენს გარშემო შექმნილი, და მეორე ეს არის ეკონომიკური ფაქტორი. Გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი ნომინალური ეკონომიკა სამი წლის განმავლობაში დოლარში გაორმაგდა, ბუნებრივია ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში აისახება საზოგადოების აღქმებზე. Ეს ერთადერთი ორი ფაქტორია, რომელიც განაპირობებს ჩვენი მხარდამჭერების რაოდენობის ზრდას. Ეს ყველაფერი გვაძლევს კიდევ ერთხელ გამიმრეფ ოპტიმიზმის საფუძველს იმასთან დაკავშირებით, რომ ერთი ჩვენ დამაჩერებლად მოვიგებთ ამარჩევნებს და უფრო მეტის ჩვენ შეგვიძლია საკონსტიტუციო უმრავლესობის მიღებაც კი შემდეგ ბალომეთში. Საარჩევნო მარათონის ფინალამდე 272 დღე დარჩა. 2024 წლის 26 ოქტომბერს საქართველოს ისტორიაში პირველად საპარლამენტო არჩევნები სრულად პროპორციული სისტემითა და ელექტრონული ხმის მიცემის აპარატებით ჩატარდება. 2024-ში არჩევნები საქართველოს გარდა მსოფლიოს 63 ქვეყანაში ტარდება, მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კი ამერიკის შეერთებულ შტატებში. ტრამპი თუ ბაიდენი 5 ნოემბერს ამერიკა ახალ პრეზიდენტს აირჩევს. დიდი ალბათობით 2020-ის მსგავსად 2024-შიც ამომრჩევლის არჩევანის გაკეთება ტრამპსა და ბაიდენს შორის მოუწევს. სანამ 45-ე პრეზიდენტი 46-ესთან უშუალო დაპირისპირებაში ჩაერთვება, მან შიდა პარტიული პრაიმერიში კონკურენტები უნდა დაამარცხოს. Trumpi ce-l formășe, man, Iowa ștat și gamă rgebi șemdec, primary New Hampshire și țmoigo. Tetri Sahlisken mimoval gzaze miliarderi biznesmeni stuis beuri dapkoleba. Shertebul shtatebshi Donald Trumpis cinagdek sisli samartlis randomime sakme aghzrun, tumtsa is dartsmunebulia rom ovaluri kabinetistvis bzolashi khels veraperi sheushlis. Vidre Republikeli Trumpi demokrati Bidenis politika sakritikebs, mokmedi prezidenti amomchevlebs ghia deubneba rom sastorze amerikuli demokratiadebs. David Nikurazis reportaji. Respublicur partia și დაუსრულებლად გრძელდება კამათი იმის შესახებ, უნდა ჩაეხსნას თუ არა საპრეზიდენტო მარათონს ნიკი ჰეილი და დაუთმოს თუ არა ასპარეზი დონალდ ტრამპს, რომელიც თეთრი სახლის დატოვებიდან სამი წლის შემდეგ ისევ თეთრ სახლში დასაბრუნებლად იბრძვის. Როგორც წესი, კანდიდატი მაშინტოვებს კამპანიას, როდესაც შიდა პარტიულ პრაიმერებში კონკურენტს ჩამორჩება და მისი დონორები წაგებული თამაშის დაფინანსებას აღარ აგრძელებენ. ასე დამთავრდა საარჩევნო მარათონის დაწყებიდან მალევე რონ დესანტისის ფული. Უკვე ორ შტატში წაგების და რეიტინგებში ტრამპთან ჩამორჩენის მიუხედავად ნიკი ჰეილი საარჩევნო მარათონის დატოვებას არაპირებს. მეტიც, სამშაბათს ნიუ-იორკში დაგეგმილ საქველმოქმედო საღამოზე CNN-ის წყაროს ინფორმაციით, რესპუბლიკური პარტიის უმდიდრეს შემომწირველებს ელოდებიან. მათ შორის იქნებიან საინვესტიციო კომპანია KKR-ის თანადამფუძნებელი ჰენრი კრავისი, მილიარდერი ინვესტორი კენ ლანგონი, ჰარც გრუპის ხელმძღვანელი სტერნი, როკფელერების ოჯახის წევრი რეჟისორი სიუზან როკფელერი და უოლ-სტრიტის სხვა ცნობილი სახელები. Მინდა დონალდ ტრამპს გამარჯვება მივულოცო. მან ეს დაიმსახურა და ეს უნდა ვაღიარო. ნიუ-ჰემშირში გამარჯვების თავაზიანად მილოცვის შემდეგაც ჰეილიმ ტრამპის კრიტიკა გააგრძელა. თუმცა მისი განცხადებები ექს-პრეზიდენტისგან განსხვავებით მოზომილი იყო. ხუთშაბათს, როდესაც ტრამპმა ნიკი ჰეილი ქათმისტვინად მოიხსენია და მისი დონორების დაბლოკვით დაიმუქრა, ჰეილიმ ტონი გაამკაცრა და ტრამპს შეშლილი უწოდა. ახლა ჰეილი აბსოლუტურად შეცვლილია და სულ სხვა რიტორიკა აქვს ტრამპის მისამართით, ვიდრე მას კამპანიის დასაწყისში ჰქონდა. ის ამბობს, რომ დაბლოკავს ნებისმიერს მაგაში, თუ მე დამაფინანსებენ. იფიქრეთ ამაზე. უნდა იყო პრეზიდენტი, რომელიც მოემსახურები ნებისმიერ პიროვნებას ამერიკაში და შენ აპირებ კლუბის შექმნას და ხალხი დაბლოკო შენს კლუბში შესვლა გამოსვლაზე. ის აბსოლუტურად შეშლილია. ნიკი ჰეილი უკვე ეჭქვეშ აყენებს იმასაც, არის თუ არა დონალდ ტრამპი გონებრივად შესაფერისი პრეზიდენტობისთვის. საქმე ის არის, რომ ნიუ-ჰემშირში მოხსენების დროს ექს-პრეზიდენტმა დამაბნეველი განცხადება გააკეთა. კაპიტოლიუმზე 6 იანვრის თავდასხმის თემაზე საუბრისას მან აღნიშნა, რომ უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი იმ დროს ნიკი ჰეილი იყო და მან ეროვნული გვარდიის დახმარებაზე უარი თქვა. ნიკი ჰეილი
Niki Heili, უსაფრთხოებაზე პასუხის მგებელი იყო. Ჩვენ 10000 პირი შევთავაზეთ. Სამხედროები, ეროვნული გვარდია, ყველაფერი რაც ჭირდებოდა, მათ უარი თქვეს. Niki Heili, კაპიტოლიუმში უსაფრთხოებაზე პასუხის მგებელი არასოდეს ყოფილა. მეტიც ის არც კონგრესის წევრი იყო ოდესმე. ტრამპის შეცნობის გამოყენებით მან თავის კამპანიას ახალი ძალა მისცა. I wasn't in DC on Washington-ში 6 იანვარს არც კი ყოფილვარ. საერთოდ არ მეხებოდა კაპიტოლიუმის უსაფრთხოება. მან ბევრჯერ თქვა, არჩევნებზე ობამას ვუპირისპირდებოდიო. ის არასოდეს დაპირისპირებია ობამას. ეს ყველაფერი იმიტომ ხდება, რომ 80 წლის, როდესაც ხდები გონება გამჭრიახი აღარ ხარ. შესაძლოა ტრამპმა 6 იანვარზე საუბრის დროს ქვედა პალატის მაშინდელი სპიკერი ნენსი პელოსი იგულისხმა და სახელები აერია, თუმცა გვარდიის თემა არც პელოსის ეხებოდა. ქვედა პალატის ყოფილმა სპიკერმა ტრამპს პასუხი არ დაუგვიანა და ექს-პრეზიდენტის გონებრივი შესაძლებლობა მანაც ეჭქვეშ დააყენა. მას კოგნიტური აშლილობა აქვს, ეს არ იყო მხოლოდ სახელების შეშლა, ნებისმიერმა შეიძლება ასე გააკეთოს. ის ჩვენი ქვეყნისთვის დიდ პრობლემას ქმნის, არ დგას კანონზე მაღლა, ამისთვის ფასი უნდა გადაიხადოს და აღარასოდეს შედგას ფეხი თეთრ სახლში. ტრამპი ჰეილის მშობლიურ შტატშიც უპირობო ლიდერია და 24 თებერვლის პრაიმერმა შესაძლოა ნიკი ჰეილი იმაზე მეტად დააზიანოს, ვიდრე ეს ნიუ-ჰემფშირში მოხდა, სადაც მას ექს-პრეზიდენტმა 11%-ით გაუსწრო. სამხრეთ კაროლინაში ბოლო გამოკითხვებით ტრამპს 33%-იანი უპირატესობა აქვს. გარდა ამისა, მას მხარს უჭერენ შტატის გავლენიანი რესპუბლიკელები, მათ შორის სენატორი ლინდსი გრემი და გუბერნატორი ჰენრი მაკმასტერი. პრაიმერი ბევრ რამეს გადაწყვეტს. ცხადია, ჰეილის ბედი დამოკიდებული იქნება მის საფულეზე და ნაკლებად სურვილზე გააგრძელოს ყოფილ პრეზიდენტთან პაექრობა. თუმცა მისი უმდიდრესი დონორები, როგორც ჩანს, ჯერ კიდევ იმეც არ კარგავენ, შემდეგი 4 წლის განმავლობაში უფრო მეტად პროგნოზირებადი ამერიკა მიიღონ. ის ალტერნატივა, რომელიც გვჭირდება, წვავე არჩევანი გვაქვს. ეს არის არჩევანი გაერთიანებულ და გაყოფილ პოლარიზებულ ქვეყანას შორის. ჯერთული სათქმელია, რა გავლენას იქონიებს პრეზიდენტობისკენ მიმავალ გზაზე ამერიკული მართლმსაჯულება, თუ ტრამპს სისხლის სამართლის საქმეებში დამნაშავედ ცნობს. მათგან უმთავრესი 6 იანვარს კაპიტოლიუმზე თავდასხმის საქმეა. პარტიის მესამედი თვლის, რომ დამნაშავე ტრამპი პრეზიდენტობისთვის შესაფერისი ვერ იქნება. თუმცა მაგაში ამ საქმეს მის წინააღმდეგ მართლმსაჯულების გამოყენებად მიიჩნევენ. სასამართლო პროცესი მარტშია დანიშნული. ნიკი ჰეილისთვის საკუთარ შტატში მეორე ადგილზე გასვლა უხერხული იქნება. თუმცა მაინც მისაღები, თუ პირველი ადგილი თეთრი სახლის ნაცვლად ციხეში მიდის. ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩანიშნული საპრეზიდენტო არჩევნების შედეგები დიდ გავლენას იქონიებს მსოფლიო გეოპოლიტიკაზე და მათ შორის რუსეთ-უკრაინის ომზეც. მე შემიძლია ომი უკრაინაში ერთ დღეში დავასრულო, ამბობს დონალდ ტრამპი. რას შეცვლის რუსეთ-უკრაინის ომში ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნები, ეს შემოდგომაზე გაირკვევა. მანამდე კი რუსეთის აგრესია უკრაინაში ისევ გრძელდება. უკრაინული ქალაქები იბომბება დრონებით და რაკეტებით. მსოფლიო მედი არკვევს, საიდან აქვს რუსეთს დასავლეთში წარმოებული და რაკეტების მოქმედებისთვის აუცილებელი მიკროჩიპები. უკრაინის სადაზვერო სამსახურის ინფორმაციით, საოკუპაციო ძალას თვეში 130-მდე ტაქტიკური რაკეტის და 100-ზე მეტი ოპერატიულ ტაქტიკური კლასის რაკეტების წარმოება შეუძლია. ბუნებრივია, ეს გაცილებით ცოტა სანქციებამდე არსებულ პერიოდთან შედარებით. უკრაინის დაზვერვის თანამშრომლები 2022 წლიდან დღემდე არსებულ ვითარებას და დინამიკას მიმოიხილავენ და აცხადებენ, რომ ამ ეტაპზე რუსეთი რაკეტებს პრაქტიკულად კონვეიერიდან ისვრის, რაც მათ დეფიციტზე მიუთითებს. ამ ყველაფრის მიუხედავად, როგორც ხედავთ, აგრესორი ქვეყანა მაინც აგროვებს რაკეტებისთვის საჭირო კომპონენტებს, კერძოდ მიკროჩიპებს, რომლებიც მკაცრი სანქციების პირობებში წესით არ უნდა შედიოდეს ოკუპანტ ქვეყანაში. BBC სტატიის მიხედვით, უკრაინის წინააღმდეგ ნასროლი რაკეტების დაახლოებით 95% უკრაინის პარტნიორი ქვეყნების მიერ წარმოებული ჩიპებით არის აღჭურვილი. ერმაგი მაკფოლის სამუშაო ჯგუფის მიერ ჩატარებული ანალიზის შედეგად დადგინდა, რომ რუსეთის რაკეტებში გამოყენებული მიკროჩიპების დაახლოებით 72% ამერიკაშია წარმოებული. გაცილებით ნაკლები შვეიცარიაში, იაპონიაში, ჩინეთში, გერმანიაში, ნიდერლანდებში, ტაივანში, დიდ ბრიტანეთსა და სხვა ქვეყნებში. ფორმალურად პროდუქციის წარმოებლები ბუნებრივი არ არიან პასუხისმგებლები იმაზე, თუ სად მოხდება და როგორი გამოყენება იქნება მათ მიერ წარმოებულ პროდუქციას, მაგრამ მათ შეუძლიათ შეზღუდვის დაწესება პროდუქციის ექსპორტზე, კონკრეტულად რუსეთში. დასავლეთს რუსეთი სანქცირებული ჰყავს, მაგრამ არიან ქვეყნები, რომლებიც დაწესებულ შეზღუდვებს არ უერთდებიან და აგრძელებენ ვაჭრობას რუსეთთან. მაგალითად ჩინეთი.
Kievis economicii scolis analizis mihedit raketebis tu saciro, componentebis 80% ocupant cuvanașim, sori dacă eden ședi. Sau baria, sa opat schorobot tehnicaze. Magalitat, mesaris sunt televizorebi, microtalhuri humelebi, mobiluri telefonebi, sareți cismancanebi, laptopebi de schamoț obilubi, sa idenat sunt ruseti raketebis azarmoibs. Aseti producția შეიძლება ითქვას რომ არის ორმაგი გამოყენების, რომელიც სურვილის შემთხვევაში როგორც სამოქალაქო ისე სამხედრო მიზნებისთვის გამოიყენება. Აი მაგალითისთვის ერთი და იგივე მიკროჩიპი შეიძლება გამოიყენებოდეს როგორც სანდრო როგორც შენაღრიშე სარეცხი მანქანისთვის, ასევე დრონისთვისაც და რაკეტისთვისაც. ყველაზე საინტერესო არის ის რომ ასეთი დეტალებით კომპლექტდება არამხოლოდ რაკეტები, არამედ ტექნიკა რომელსაც ქვეითებიც იყენებენ. Ახლა კი კვირის სხვა მნიშვნელოვანი სიახლეები ევროპული რეკომენდაციების შესრულების გეგმებზე მუშაობა გრძელდება, გადავა თუ არა საქართველო ევროკავშირთან მოლაპარაკების ეტაპზე, სწორედ 9 პუნქტის შესრულებაზეა დამოკიდებული. მმართველ პარტიაში ამბობენ, რომ არგუმენტირებული წინადადებების მოსასმენად კარს ხსნიან, ხვალ ქართული ოცნება პოლიტიკურ ჯგუფებთან და სამოქალაქო საზოგადოებასთან ერთად სამუშაო შეხვედრას გამართავს. Opozițiuri პარტიების ნაწილმა უკვე ღიად განაცხადა, რომ სამუშაო შეხვედრაში მონაწილეობას მიიღებენ. Შეხვედრაზე მივლენ სტრატეგია აღმაშენებლის, გახარიას პარტია საქართველოსთვის და გირჩის წევრები. Უკვე ცნობილია, რომ ნაციონალური მოძრაობა მოლაპარაკებების მაგიდასთან არ დაჯდება. Საქართველო და სომხეთი ურთიერთობის ახალ ეტაპზე გადავიდნენ. Თბილისში ხელი მოეწერა მემორანდუმს, რომლის მიხედვითაც საქართველოს სტრატეგიული მოკავშირების სიას სომხეთიც დაემატა. Დოკუმენტს ხელი ირაკლი ღარიბაშვილმა და ნიკოლ ფაშინიანმა მოაწერეს. Ორი ქვეყნის პრემიერმა თანამშრომლობის ახალ საფეხურზე არა ფორმალურ გარემოში წიმშელეს მიზანი სამხრეთ კავკასიის გრძელვადიანი მშვიდობაა. Სომხეთის პრემიერ-მინისტრი ნიკოლ ფაშინიანი სამთავრობო დელეგაციასთან ერთად თბილის 26 იანვარს ეწვია. Მას ქართველმა კოლეგამ უმასპინძლა, გაიმართა რამდენიმე მაღალი დონის შეხვედრა და მასპინძელთა სიაში არ ყოფილა საქართველოს პრეზიდენტი, რაზეც სალომე ზურაბიშვილმა უკმაყოფილება გამოთქვა. პრეზიდენტი აცხადებს, რომ მთავრობამ მას არ მისცა შესაძლებლობა შეხვედროდა სომხეთის პრემიერ-მინისტრი და მისთვის ემასპინძლა. სალომე ზურაბიშვილის პრეტენზია გაუგებარია მმართველი გუნდისთვის. ქართულ ოცნებაში ზურაბიშვილს პროტოკოლის წესი ეს ახსენებენ, აცხადებენ, რომ ეს საქართველოს სომხეთის ეკონომიკური კომისიის შეხვედრა იყო, რომელსაც პრემიერ-მინისტრები ხელმძღვანელობენ და სადაც მთავრობის წევრები მონაწილეობენ. Როგორ გამოიყურება მცხეთის კვლევითი ბირთვული რეაქტორი დღეს? Რამდენიმე წუთში გიორგი ქორქიას რეპორტაჟი. გამარჯობა. ჩვენ ხელოვნური ინტელექტის მიერ შექმნილი წამყვანები ვართ. Დროებით ავთო და სანდრო ჩავანაცვლეთ. Mati media aqt rom es droebitia. Akhla chven siujeti unda tsarvadginot. Khelonuri intelekti nel-nela adamianis shesadzleblobebs uakhlovdeba. Teknologiya ise vitardeba rom shesadzloa randomime tselitsatshi garkveuli profesiebi saertot chanatsvdes chvenit, anu khelonuri intelektit. Akhla nakhavt Marika Gotsiridzis reportajs. Chven ki dagemshvidobebit, tuntsa guiamakeba rom kartul telesirtseshi khelonuri intelekti shekmili pirveli tsamponebi vart. Reportajis shemdeg dagibrundebian kurieri pjesis nanduli tsamqvanebi. Avto da Sandro. Ტექსტი, რომლითაც ახლა AI-ის მიერ შექმნილმა წამყვანებმა ეს რეპორტაჟი წარადგინეს, ხელოვნურმა ინტელექტმა თავად დაწერა. დავალება ChatGPT-ს მივეცით და პასუხი ზუსტად ერთ წამში დაგვიბრუნა. ჩემი კომუნიკაციის შესაძლებლობა ChatBot-თან ჯერ კიდევ 50-იან წლებში დაანონსა ინგლისელმა მათემატიკოსმა, რომ მე და თქვენ დღეს კომპიუტერულ პროგრამასთან გვექნებოდა მიმოწერა, სადაც ადამიანისა და პროგრამის ინტელექტი ერთმანეთს გაუტოლდებოდა. ამ კომუნიკაციის შედეგად მივიღეთ ქართულ ტელევიზიო სივრცეში ხელოვნური ინტელექტის პირველი წამყვანები. Შესაძლოა ასეთი იყოს მომავლის ტელევიზია, ანუ წამყვანი ციფრულმა ჩაანაცვლოს, მაგრამ შეძლებს თუ არა ქსელური ნეირონი ველზე მომუშავე კორესპონდენტების ჩანაცვლებას, ნაკლებ სავარაუდოა. Თუმცა ხელოვნური ინტელექტის განვითარების ტემპების გათვალისწინებით შეიძლება არც ეს გამოირჩოს. Ბევრ პროფესიას ტექნოლოგიები აქრობს, მაგრამ უფრო მეტ ახალ პროფესიას აჩენს. Უბრალოდ შეიცვალა რა, ვინც დღეს ამთავრებს უნივერსიტეტს, ის ცხოვრებაში რამდენჯერმე შეიცვლის. ხელოვნური ინტელექტის განვითარების ზღვარი ჯერ არ ჩანს, მაგრამ ჩანს კონკრეტული პროფესიების ჩანაცვლების პერსპექტივა. Მაგალითად, ეს რობოტი, რომელმაც მიმდანი ჩაანაცვლა, ან ეს მოწყობილობა, რომელმაც დამლაგებლის ფუნქცია შეითავსა, ან ეს, რომელმაც ადამიანის სიცოცხლის შენარჩუნებისთვის გვერდზე გაწია ექიმი. Მან საჭეს მოაშორა მძღოლი. დააჭკვიანა სახლი, სადაც პატრონს ნებისმიერი ტექნიკური მოწყობილობის დისტანციურად მართვა შეუძლია. Ამ ყველაფერს თუ პოზიტიურ პრიზმაში გავატარებთ,
შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხელოვნური ინტელექტი ადამიანის დამხმარე და მეგობარია, მაგრამ თუ ამას სამუშაო ადგილების და შემოსავლის დაკარგვის რისკად გადავთარგმნით, ადამიანების შფოთვა ლეგიტიმური ხდება. Машин როდესაც გამოჩნდა ჰუმანოიდი რობოტი, ალაპარაკდა ადამიანებით, იმოგზაურა კოსმოსში, ჩვენი მათით ჩანაცვლების საფრთხე კიდევ უფრო ნათლად დავინახეთ. The happiest day of my life was the day I was activated. ხელოვნური ინტელექტი დიდი დოზით შეიჭრა კინოინდუსტრიაში. Მან ჩაანაცვლა მსახიობები და ტექნიკური ჯგუფი, რასაც ჰოლივუდში მოყვა გაფიცვა და მასობრივი პროტესტი. მიუხედავად იმისა, რომ ჩანაცვლებადი პროფესიების ჩამონათვალი ხელოვნური ინტელექტის განვითარების პარალელურად იზრდება, ამ პროფესიების წარმომადგენლები საქართველოში ჯერ საფრთხეს ვერ ხედავენ, ან თავს იმშვიდებენ, რომ მათი ჩანაცვლება უახლოეს პერიოდში ვერ მოხდება. Მას შემდეგ, რაც კომპიუტერულმა პროგრამებმა მომხმარებლებს უმოკლეს დროში სასურველი დიზაინის პროექტები შესთავაზა, ეს პროფესიაც ჩანაცვლების საფრთხის წინაშე დადგა. გავიაზროთ, სად შეიძლება ინტეგრირდეს AI ჩვენს პროფესიაში, აი დიზაინში, და სად ვერ მოახერხოს მაგალითად, რა. რა თქმა უნდა, დრო და განვითარება გვიჩვენებს ძალიან ბევრ ამას, როგორ შეიძლება წავიდეს ეს ყველაფერი წინ, რა. უბრალოდ დღესდღეობით, რა, საფუძველიც აქვს ამ ყველაფერს, და როგორც არის ის, რომ უბრალოდ გვეხმარება ჩვენ დიზაინერებს, გვიმარტივებს საქმეს, აი რუტინულ პროცესებს გვაშორებს მაგალითად. რომანტიზირებული არის ჯერჯერობით ჩვენი AI-ც, არის ძალიან მარტივი მოდელი, აქვს უბრალოდ ძალიან ბევრი ინფორმაცია, ტექსტებს ვერ წერს, იეროგლიფებს წერს რაღაცებს, რა, ლოგოს ბოლომდე ვერ დახატავს, მონახაზს გააკეთებს, მაგრამ სრულყოფილად ვერ შექმნის ლოგოს, რა. უფრო გამოსახულების გენერირება შეუძლია. მოქალაქეებს გამოიყენებენ ზოგი არაეთიკურად მომუშავე დიზაინერი, ამას ყიდის კიდევაც მაგალითად, და ამაშიც ფულსაც აიღებს, ესე რომ ვთქვათ, რა. ყველა ჩვეულებრივი რაღაცა პროფესიას უფრო მალე ჩაანაცვლებს, რომელსაც აი ძალიან მარტივი რუტინული საქმის კეთება უწევს, თუნდაც მოძრაობა აწერტილიდან ბეწერტილში, ხო, თუნდაც რაღაც ქარხანაში რაღაცის წარმოება, შეფუთვა, ხო, ამას უფრო მარტივად ჩაანაცვლებს ძალიან თან, ვიდრე რაღაცა უფრო კრეატიულ შემოქმედებით პროცესს, როგორც არის დიზაინი თუნდაც. ეს ხელოვნური ინტელექტის მიერ შექმნილი მასწავლებელია, მაგრამ თავად პედაგოგები ამბობენ, რომ სწავლების ამგვარი მეთოდი ინტერაქციის გარეშე არ ამართლებს. განათლების სფეროში AI გარდა პედაგოგების ჩანაცვლებისა, მოსწავლეების აკადემიური მოსწრების კომპეტენციაშიც იჭრება. მაშინ, როდესაც მარტივი მითითებებით ასრულებს მოსწავლის მიერ შესასრულებელ დავალებას, ამიტომ ბოლო პერიოდის გამოწვევა ამგვარი ნაშრომების ამოცნობა გახდა. ყველაზე დიდი ცდუნება რაც იყო, როცა ეს სისტემები გაჩნდა, იყო ეს გადაწერის პრობლემა. რეალურად მე იმ შეფასებამ წონა დაკარგა, იმიტომ რომ ელექტროს აღარ გაიგო. რაღაც კრიტერიუმი ასე თუ კი გააკეთა, ისა ყველაფერი კარგად, მაგრამ ეს სანდოობა შეირყა. მე რასაც ხედავ, იმდენად წარმოჩინდება, როგორც ძლევამოსილი არის კიდეც, კი ბატონო, მაგრამ აი ამ ტექსტების დაგენერირება, რომელსაც ხდება, ყველა სჭირდება ძალიან დიდი გულისყურით საკითხვა და გაანალიზება საერთოდ რა წერია შიგნით. რაღაცა მართლა სუპერ ძალა არ არის, რომელიც ყოველთვის მართალია. ხელოვნური ინტელექტის მიერ შექმნილ ტექსტებს იყენებენ მწერლებიც. ამის შესახებ ნობელის პრემიის ლაურეატმა თავად აღიარა. მას აქტიურად იყენებენ კონტენტის შემქმნელებიც. იოლებენ საქმეს და მიყვებიან შაბლონებს, მაგრამ თუ ყველა ამ პროგრამას გამოიყენებს, ამავე სფეროში რეალური მწერლები კიდევ უფრო მეტად დაფასდებიან. ამ ეტაპზე ფიქრობ, რომ უფრო კონტენტ რაითერების ჩანაცვლების საფრთხე არის. შეგვიძლია რომ უბრალოდ სათაური უთხრათ სტატიის და მიმართულება მიცეთ თუ რაზე უნდა ისაუბროთ, და შესაბამისად ის რამდენ სიტყვიანი სტატია გვინდა, როგორი სტატია გვინდა, თვითონ აგენერირებს ამ ტექსტებს. ამ ეტაპზე AI-ს ვთხოვოთ, რომ ჩვენ კონკრეტული ვებსაიტის დიზაინი მოგცეს თავისი კონტენტით, კოდიც კი დაგვიგენერიროს, და ჩვენ აღარ გვჭირდება მაგათად დეველოპერი. 5 და 8 წელიწადში არ მოხდება, მაგრამ დაახლოებით ალბათ 10-15 წელში რაღაც პროფესიები გაქრება. ხელოვნური ინტელექტი, როგორც ყოვლისშემძლე მონსტრი, შესაძლოა გადაჭარბებული წარმოდგენა იყოს, მაგრამ მისი შესაძლებლობების დაკნინებაც უგუნურების ტოლია. AI-ს განვითარებას მუდმივად თანსდევს რისკების და საფრთხეების განხილვაც. ამას მსჯელობენ და დაობენ მსოფლიო ლიდერებიც, მაგრამ საფრთხეებთან დაკავშირებით სპეციალისტებს მარტივი ახსნა აქვთ. საფრთხეები ყველაფერს ახახ სახში რომ დანა მიდევს, ხო, შეიძლება გახდეს ის იარაღი, ხო, რა რაღაცა დაპირისპირებაში. ინტერნეტის უქონობის გამო ადამიანს აქვს ეს მიდრეკილება, რომ კარგი რაღაცა შეიძლება გამოიყენოს ცუდად, ხო? აი ამაზე ლაპარაკი, რომ ვიღაცეებმა ეს კარგი რაღაცა, როგორც ატომური ენერგია, შეიძლება ცუდად გამოიყენონ. პროგრამები, რომელიც ჩვენ სიგნალი არის, არის ისეთები, როგორც ვიცოთ ადამიანები. და შესაბამისად, თუ კი ხელოვნური ინტელექტს ჩვენ გადავცემთ ჩვენ დეკსტრუქციულ თვისებებს, თუ აქტიურად დავიწყეთ ამ ხელოვნური ინტელექტთან დაკავშირებული ტექნოლოგიების გამოყენება სამხედრო სფეროში, შეიძლება ერთხელაც ისწავლოს ომი და ჩვენ შემოგვიეტრიალოს.
Comara, meorem chiar tu că am tehnologie, am zgadat centim, survile, am zgadat nevoie, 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 Qualaperi rat sheudzlebelits armoudgeneli da utopiuri iqo tsqlebis cin akhla khelshesakhebia is rat fantastiki janridan gugonia akhla albat realoba ikneba male magram is rom samqaro scenarshi mtavari gmiri mains adamiania amas saptxe are mokhreba chven daubrundit da ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ ვერასდროს შეძლებენ რობოტები ადამიანების ჩანაცვლებას და ჩვენც არ დავხტოვებენ უსამსახურად სამი. მამის ძალიან დიდი იმედი მაქვს მეც, მაგრამ მომავალში ხელოვნურმა ინტელექტმა შორეულ მომავალში შესაძლოა მასწავლებლის ფუნქციაც შეითავსოს, თუმცა ჯერ ეს არარეალურია, რადგან პედაგოგი მოსწავლეს არამხოლოდ კონკრეტულ საგანს, არამედ ცხოვრებას და რაც ყველაზე მთავარია, ადამიანობას ასწავლის. იმას რაც ყოველთვის უცხო იქნება ხელოვნური ინტელექტისთვის. ბუნებრივია. Სწორედ ადამიანობის სწავლება არის სარწმელი ბერების მთავარი ამოცანა. სასულიერო პირების საერო ცხოვრებას ამისით დაუბრუნდნენ და სიყვარულთან ერთად მოსწავლეებს მათემატიკას, უცხო ენას, ასევე რელიგიას ასწავლიან. ეხმარებიან მომავლის დაგეგმვაშიც. სარწმის სასწავლებლიდან კომაროვში მაია იველაშვილის და ნანა გოგატაძის რეპორტაჟი. Მოსწავლეებს ინგლისურ ანბანს ზარზმის მამათა მონასტრის ბერი ასწავლის. სასულიერო ცხოვრებასთან ერთად საერო კიდევ რამდენიმე ბერმა შეითავსა და როგორც მუსლიმი, ისე ქრისტიანი მოსწავლეების აღზრდაც საკუთარ თავზე აიღო. Matematica, ინგლისური, ხელოვნება და რელიგიების ისტორია. Სასულიერო პირების საერო მისია მოსწავლეებისთვის ამ საგნების შესწავლა. Უკვე 10 წლეულზე მეტია, რაც მღვდელ მონაზონი ბასილი მოსწავლეებს მუსიკას ასწავლის. გარდა იმისა, რომ თქვა ვასწავლეთ ჩვენ საგნებს, ვასწავლეთ ადამიანობას, მუსიკა და საერთოდ სიმღერა ახლოვებს და აი ამ სიმღერით, ამ მუსიკით დაახლოვდნენ ეს ბავშვები და აღარ განსხვავება არ არის, არის აჭარელი მუსლიმანია, ეს აჭველი ქრისტიანია თუ ასე შემდეგ. ჩემთვის მუსიკა პირველ რიგში რა თქმა უნდა ფალია ჩემთვის და მერტი და მერე უკვე ჩემი სული დაგულია. Სარწმელი მოსწავლეები განსაკუთრებით ნიჭიერები მათემატიკაში აღმოჩნდნენ. ამ ნიჭის აღმომჩენი კი მათემატიკის მასწავლებელი მამა ნაზარია, რომელმაც საკუთარ მოსწავლეებს ზუსტი მეცნიერების და კომაროვის სკოლის კარიც გაუღო. ჩვენი მთავარი მიზანი პატრიარქის ლოცვა-კურთხევით რაც იყო, იყო ეს, რომ ცდილობდით მაქსიმალურად კარგი განათლება მიკვეცა ბავშვებისთვის. განათლებასთან ერთად ყოველივე კარგი გვესწავლებია. ცდილობდით მაქსიმალურად ისეთი მიდგომა ქონოდა ბავშვებისთვის, რომ მათთვის სახალისო ყოფილიყო სწავლა, არა ისე, რომ აი ძალით რამე გაეკეთებიათ პირიქით. ამას მოყვა ის შედეგი, რომ რამოდენიმე ბავშვმა საკმაოდ მაღალ დონეზე ჩააბარა გამოცდები ჩაირისხნენ კომაროვის სკოლაში. ეს უკვე კომაროვის სკოლის საკლასო ოთახია. მამა ნაზარის ყოფილი მოსწავლე 13 წლის ლუკა მაგალიც ხსნის. მიმატება და გამოკლება ერთად სიმღერების შესრულება და დროდაც გამოკლებს 10 აჯიფეს, მეორე 9 აჯიფეს. მათემატიკა ბავშვობიდან უყვარდა, თუმცა კომაროვის სკოლის შესახებ მასწავლებლისგან შეიტყო. დაისახა მიზანი, რომ აქ მოხვედრილიყო. მიაღწია და დღეს კომაროვის სკოლიდან ზარზმაში მამაოსთან ერთად გატარებულ დღეებს იხსენებს. პატარასთან პატარა იყო და დიდთან დიდი სულ გვიცინოდა, სულ გვეხუმრებოდა, საჭმელიც იყო ხოლმე იქ და სულ ჩვენ გახალისებას ცდილობდა ამ უცენებსაც ჩვენ სახელებს არ ქმნოდა და უფრო გვახალისებდა. ყველას ერთად, როდესაც ის ხელით გაკვეთილი ჰქონდა, ერთ დღეს მოვიდა და გითხრა, რომ კომაროვი არსებობსო და შემდეგ, როდესაც გავიგე, მიზნა დავისახე თავიდან, რომ აქ უნდა ჩამოვარდე და აქ უნდა მისწავლე. ელენე და მარიამიც ზარზმიდან არიან. ერთმანეთი იქ გაიცნეს და მეგობრობა თბილისში, კომაროვის პანსიონშიც გააგრძელეს.
დროს ერთად ადარებენ, ერთად მეცადინეობენ, ერთმანეთს ეხმარებიან და ცოდნას უზიარებენ. თუმცა კომაროვამდე იყო ზარზმის ბავშთა აკადემია. ძალიან დიდი გამოცდილება არის ჩემთვის იქ სწავლა. Mama Nazareth, რაც შეეხება, ძალიან მეგობრული ვიყავით მასთან გაწყობილი და ეს კომაროვის და თვითონ ყველაფერი მან გაგვაცნო. Mama Nazareth არ ყოფილიყო, საერთოდ არ გამიჩნდებოდა ისე რომ კომაროვში ჩავებარებინა. Და საერთოდ აკადემია იმდენად დამეხმარა, რომ კომაროვის ჩავარებაში რომ აი მის გარეშე ვერაფერს ვერ შეძლებდი. აქ ცხოვრება საკმაოდ გამიჭირდა. დიდხანს ვევეგუებოდი მშობლის გარეშე ყოფნას, მშობელი ჩამოდიოდა და ნახულობდა ხოლმე. როდესაც ჩებით ხოლმე მისადინაობას, ერთად ერთობით და ეს ძალიან დამეხმარა. კომაროვის ფიზიკა მათემატიკის სკოლაში დღეს 23 ზარზმელი ბავშვი სწავლობს. ეს კი ზარზმელი ბერების დამსახურება. სირთულე ჩვენ პირველი რიგში ქონდა ჩვენი მონაცული წესდებიდან გამომდინარე. იმიტომ რომ იცით დილიდან იწყება სწავლება და სადღაც 2 საათ, 2 საათამდე, 3 საათამდე გრძელდება. და შესაბამისად ეს დრო აკვდება მონასტერს, იმიტომ რომ იქ მორჩილებებია ისეთი საკითხებია, რომელიც მონასტერს უნდა გამოადგეს. ისევ მონასტერში ბრუნდებიან. დარჩენილ დროს მურჩილებაში, ღვთის მსახურებაში, მოცვასა და გალობაში ატარებენ. სასულიერო პირს თავისი საქმე აქვს. მუშაობენ ტიხრულ მინანქარზე. ამზადებენ 12 სახეობის საქმეველსაც. ათონის მთის ბატოპედის მონასტრის საიდუმლო რეცეპტიც მხოლოდ ზარზმელმა ბერებმა იციან. ეს ლიბანი იფქვება. მე დოზირებით ერევა ეს ზეთი, რაც ურნელს აძლევს და ერევა დოზირებით იგივე პუდრი, ანუ ეს პუდრი. კეთდება ცომის მასა. მე უკვე რომ გამოვიტანთ ეს ჟარონებზე, ამ პუდრთან ერთად იყრება. და უნდა გამოშრეს. გამოშრობას უნდა დაახლოებით 2 თვე. და 2 თვის მერე უკვე გადის რეალიზაციაში. საქართველოს უკიდურეს სამხრეთში, სოფელ ზარზმაში, ქართული ხუროთმოძღვრების ძეგლი მერვე 19 საუკუნეში სერაპიონ ზარზმელმა დაარსა. მას შემდეგ აქ ბევრი რამ შეიცვალა, თუმცა ბერები დღემდე საუკუნოვან მემკვიდრეობას იცავენ. ხეთის კვლევითი ბირთვული რეაქტორი ამ ადგილის არსებობის შესახებ ბევრმა შესაძლოა არ იცის, ხოლო ვინც იცის, ალბათ აინტერესებს თუ რა ხდება დღეს ამ კვლევით ცენტრში და როგორ გამოიყურება ის შიგნიდან. 80-იანი წლების ბოლოს სახალხო პროტესტმა რეაქტორის გაჩერება გამოიწვია. მას შემდეგ ბევრს აინტერესებს სად წაიღეს რადიოაქტიული ნივთიერებები და ნარჩენები. მათი დიდი ნაწილი ქვეყნის გარეთ არის გატანილი, ნაწილი კი ბეტონის რამდენიმე მეტრიანი ფენის ქვეშ მოაქციეს. გიორგი ქორქიას და ლევან ლომაძის რეპორტაჟი მცხეთის რეაქტორიდან. გასული საუკუნის 60-იანებიდან დაახლოებით 3000 წლეულის განმავლობაში ეს იყო საქართველოსი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე გასაიდუმლოებული ადგილი. ცხეთის ბირთვული რეაქტორი, იგივე მუხათგვერდის გამოყენებითი კვლევების ცენტრი აკადემიკოს ელექტერ ანდრონიკაშვილის ინიციატივით შეიქმნა. საქართველოს მიეცა შანსი ბირთვული ფიზიკის სფეროში თავისი ადგილი დაემკვიდრებინა. იწყებოდა კოსმოსის ათვისება. ეს ბუმი იყო კოსმონავტიკის. და ახლა კოსმოსში არის ძალიან დაბალი ტემპერატურები და მაღალი რადიაცია, მაღალი გამოსხივება. ამიტომ აი ამ რეაქტორის ძირითადი დანიშნულება იყო მასალების შესწავლა დაბალ ტემპერატურებზე მაღალი რადიაციის პირობებში. ხა ჩვენ ვერაფრით ვერ კოსმოსში ვერ გაფრინდებოდი და მას ვერ გავაკეთებდი, მაგრამ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი იმ პერიოდისათვის.
კვლევების ცენტრის რამდენიმე კორპუსი დაახლოებით 6 ჰექტარზე იყო განლაგებული. ყველა ნაგებობას თავისი დანიშნულება ჰქონდა. 1960 წლიდან დაწყებული 80-იანი წლების ბოლომდე ამ კედლებში აქტიური კვლევები მიმდინარეობდა და რეაქტორზეც 400-მდე მეცნიერ მუშაკი იყო დასაქმებული. აი პატარა ოთახიდან აი პულტით იმართებოდა მთლიანი ეს ბირთვული რეაქტორი. ნებისმიერი ვინც აქ შემოვიდოდა გადიოდა რა თქმა უნდა აღრიცხვას, მისი მონაცემები შეტანილი იყო ამ ჟურნალში, აქ უცხოვრ რა ვინმე შემოვიდოდა, ისიც კი ვინც მუშაობდა ამ ოთახში ვერ გადავიდოდა სხვა კორპუსში სპეციალური საშვის გარეშე. რა თქმა უნდა, როდესაც ეს ყველაფერი გაჩერდა, შეწყდა მონაცემების აღებაც და ზუსტი თარიღი, აი აქ წერია ამ გაჩერების თარიღიც არის 87 წელი. 29 დეკემბერი. სწორედ ამ დროს ცხეთის ბირთვული რეაქტორი გაჩერდა და აღარ მუშაობდა იმ სახით, როგორც იყო მანამდე. სწორედ 80-იანების ბოლოს დაიწყო მოსახლეობამ ცხეთაში ბირთვული რეაქტორის არსებობის გაპროტესტება. ეს გარკვეულწილად ჩერნობილში მომხდარმა კატასტროფამაც განაპირობა. ხალხში გარკვეული შიში არსებობდა იმის, რომ რეაქტორი გაჟონავდა. ეხლა საქმეში ძირითადი პროტესტის თემა იყო, რომ აი თბილისიდან 85 კილომეტრში რა საჭიროა ესეთი რეაქტორი. სხვადასხვაშორის ამ პროტესტს შეუერთდა თვითონ კომუნისტური პარტია, რომელიც როდესაც შეიქმნა ეს რეაქტორი, ის პირველი აპროტესტებდა ამას ყველაფერს, ასე რომ ჩვენ იზოლებული ვიყავით, მერე დაგვეხურა შეგვეწყვიტა, მაგრამ ეს დახურვა არ იყო ადვილი. არადა აქ ამ კვლევით ცენტრში მისი არსებობის პერიოდში არც ერთი ინციდენტი არ დაფიქსირებულა. ობიექტზე მაღალი კვალიფიკაციის მქონე სპეციალისტებს არჩევდნენ და უსაფრთხოებაც პირველ ადგილზე იყო. გლობალური მასშტაბის ინციდენტი არ შეიძლება მოხდეს რეაქტორზე. ესეთი შემთხვევა იყო სულ ორი. ეს არის ჩერნობილის, ეს არის ფუკუშიმას შემთხვევა, როცა იყო გლობალური რეზეგა, იმიტომ რომ გლობალური არის მხოლოდ ბირთვული აფეთქება. აი ეს ლოკალური ინციდენტიც კი არ მომხდარა ჩვენს რეაქტორზე. 28 წელიწადი ისე იმუშავა რეაქტორმა, რომ არავითარი ინციდენტი ამ რეაქტორს არ ჰქონია. რეაქტორის დახურვის შემდეგ რადიაციული მასალა სპეცთვითმფრინავით ტაშკენტის კვლევით ცენტრში გადაიტანეს, რაში მიღებული თანხითაც ცხეთის რეაქტორზე არსებული ნარჩენების გაუნებელ ყოფა მოხდა. დიდი ნაწილი სწორედ ამ ეგრეთ წოდებულ ქვაში ჩაბეტონდა. გარშემო ამას აქვს არსებული რეაქტორის ბიოლოგიური დაცვა. ესე იგი, აი აქ ჩვენ ახლა სადაც ვიმყოფებით, სადაც ვიყავართ, ეს არის არსებული რეაქტორის ბიოლოგიური დაცვის დაცვა არის გარშემო. და აქ ზემიდან არის 19 მარონის ბეტონი. უსაფრთხოება უნდა იქნას უმაღლეს დონეზე აყვანილი. უსაფრთხოება არის პირველი. რუსული ბაზების საქართველოსთან გასვლის შემდეგ დარჩა დიდი ოდენობით რადიაციული მიწაც, რომლის დაკონსერვებაც მცხეთაში გადაწყდა. სწორედ აქ გაჩნდა ახალი იდეაც. და სადღაც უნდა ეს მიწა გათავსებულიყო და არჩიეს, რომ ყველაზე კარგი ადგილი არის რეაქტორი და წამოიღეს და წამოიღეს აქ ეს რადიაქტიული მიწები. და მე ახლა ჩვენ აღმოჩნდით ეს დილემის წინაშე, რომ საწყობი ხო არ ვიყავით ელემენტარულად, არა? ხო და მაშინ დავსულთ ამოცანა, რომ აი ამ რადიაქტიული მიწიდან მცენარეების მიერ რადიაციის ამოღება შეგვესწავლა. მცენარეებზე ექსპერიმენტები სპეციალურ განახლებულ ლაბორატორიებში ტარდება, თუმცა აქ შემორჩენილია რადიაციულ ნივთიერებებთან სამუშაოდ საჭირო ცხელი კამერებიც, სადაც მუშაობა ეგრეთ წოდებული მანიპულატორებით მიმდინარეობდა. ეს მოწყობილობა არის იმისთვის, რომ ავიღო ჩინჯები. ქიმ ლაბორატორიაში. ცხეთის კვლევითი ცენტრის ტერიტორიაზე დღემდე რამდენიმე ადგილას მსგავს გამართლებელ ნიშანს ნახავთ. ეს იმას ნიშნავს, რომ აქ შესაძლოა რადიაციის პატარა კერა იყოს დარჩენილი და შესაბამისად მიახლოებაც არ არის მიზანშეწონილი. თქვენ ახლა კადრში ხედავთ ტროლეიბუსს, ზუსტად იმ ტროლეიბუსის მოდელს, რომელიც 1983 წლიდან თბილისში მოძრაობდა.
ეს არის ჩეხური ფირმის შკოდას ზუსტი ანალოგი, თუმცა რეალურ ზომაზე 43 ჯერ შემცირებული. ეს მოდელი არის ძალიან იშვიათი და საკოლექციო. ავტომობილების იშვიათი მოდელების შეგროვება ძალიან ბევრი ადამიანისთვის ჰობია. კოლექციონერები ნადირობენ მინიატურულ ავტომობილებზე და პირად კოლექციას ამდიდრებენ. აი ეს ტროლეიბუსი ავთოს პირადი კოლექციიდან არის და მის სახლში ძალიან ბევრ და იშვიათ მინიატურულ მანქანას აღმოაჩენთ. ასე გამოვიდა, რომ ავთოც და მეც ორივე კოლექციონერები ვართ. მე მაგალითად საკოლექციო მონეტებს ვაგროვებ. აი ეს მონეტა ჩემი პირადი კოლექციიდან არის. ეს არის მედეას და ოქროს საწმისის თემატიკაზე შექმნილი მონეტა, რომელიც ლიეტუვის ზარაფხანამ მოჭრა. ზოგადად კოლექციონერობა არც თუ ისე მარტივი საქმეა. შორიდან შეიძლება იოლიც კი ჩანდეს, მაგრამ ავთო ალბათ დამეთანხმები, რომ ეს ასე ნამდვილად არ არის. კი, ნამდვილად და მასეა. სხვა შორის ფსიქოლოგები ამბობენ, რომ სხვადასხვა ნივთის შეგროვება დადებითად მოქმედებს ადამიანის გუნებაზე, განწყობაზე და ოპტიმიზმს უნერგავს. მსოფლიოს მასშტაბით ბევრი უცნაური კოლექციონერიც არსებობს. მაგალითად, ერთი ადამიანი ტერსას რუტებს აგროვებს, ამერიკაში კი ცხოვრობს კაცი, რომელსაც სახლში გოლფის 36000-ზე მეტი ბურთი აქვს. ინინა ფშუშული გაგაცნობთ ქართველ კოლექციონერებს. მოგზაურობა დროში, უნიკალური ძიება და თანდევი აზარტი კოლექციონერის ცხოვრების რიტმია. ყველა ეს ნივთი კაცობრიობის მეხსიერებაა, რომელიც საბოლოოდ კოლექციონერის სახლში დაიდებს ბინას. გოგა ქართველიშვილი ვინილებს 1991 წლიდან აგროვებს. მის კოლექციაში არაერთი რარიტეტული ფირფიტაა. კოლექციონერობა არის ალბათ აზარტი. ინხანგძლიობს რაღაცა მონაკვეთს ცხოვრებისას და რამოდენიმე დრე ხარ ბედნიერი, როცა რაღაცა ნივთს აიხდენ ოცნებას და იყიდე. მუსიკის შემგროვებელს ვინილების მიმართ ინტერესი არც კასეტის დროს განელებია. CD-ს ეპოქაშიც ფირფიტაზე მოსმენილ მუსიკას მისთვის სხვა მნიშვნელობა და დატვირთვა ჰქონდა. მოსაგირ მომენტის არის რაღაცა მტვერს გადაწმინდა, ნემს გადაწმინდა, დადებ და ამ ხმითაც რაღაცა ეფექტი იღებ ისე სასას ვთქვათ, ვერც ფლეშის მუსიკით ვერ იპოვი. დღეს მისი კოლექცია 1500-დან 2000-მდე ფირფიტას ითვლის. მათთან ერთად ისტორიასაც, რადგან ყველა ფირფიტას საკუთარი წარსული აქვს. განსაკუთრებით სასიამოვნოა, როდესაც სხვა ქვეყანაში აღმოაჩენ და მსგავსი რომ არ გაიგია თუ არსებობდა ისეთ ფირფიტას, უფრო ქართულს. ეს არის სუხიშვილების პატარა ფირფიტა, ბუდუგები სულება ქალიქინ ღერის ნანასა, რომელიც საფრანგეთში დაიბეჭდა 50-იან წლების ბოლოს. აქ მაშინ ამის საკრავი, ამ სიჩქარის საკრავი ფაქტობრივად არ არსებობდა. ეს დაბეჭდეს მე როგორც ვთები სასაჩი ვქრეთ, სტადიონდენ ქვეყნებში და რომ ალბათ დაეტოვებინათ მათი ჩანაწერები. გამოშვების ტირაჟიდან გამომდინარე ყველაზე რთული შესაძლებელი მაინც ქართული მუსიკაა. ამიტომ არის ფირფიტები, რომელსაც ვინილების კოლექციონერი წლების განმავლობაში ეძებდა. ქვეყნის მთავარ ინფექციონისტს ერთი შეხედვით უცნაური გადაცება აქვს. თენგიზ ცერცვაძის კაბინეტში 1300-მდე ბუს იშვიათ ეგზემპლარს შეხვდებით. ერთადერთი საჩუქარი, რაზეც სვარსარ ლობობდი, იყო ბუ. ეს ხმა გავრცელდა და ყველა შემოქონდა ბუ. ძალიან საინტერესო ეგზემპლარები დამიგროვდა. არის მარმარილოს ეგზემპლარი, პიროვნება მინც საჩუქრად მომართვა. მითხრეს, რომ ეს ბუი დგას სტალინის კაბინეტში. პირველად ამ ფრინველით ნადირობის დროს მოიხიბლა, როცა წლების წინ მეგობრებთან ერთად ტყეში ბუს გადაეყარა. კოლორიტულია, აი გამოხედვაც თავისებური აქვს. გარდა ამისა, მასზე ვრცელდება უამრავი ლეგენდები, რომ ბუ ბრძენია, მას აკავშირებენ რაღაც სხვადასხვა ლეგენდებთან, ყოლებებთან და რაღაცნაირად, აი მე არც ვერც გეტყვით ზუსტად როდის გახდა ჰობი ჩემი. თავის გამოჩენის მიზნით ერთ-ერთმა მადლიერმა პაციენტმა ცოცხალი ბუ სახსოვრა. ცოცხალი ბუ ხავდა ერთმა პაციენტმა, გალით მომიყვანა, საწაგვეყვანა არ ვიცოდით და ჩემს მისაღებში გადავათავსეთ. ძალიან ძნელი შესანახი იყო, ძალიან ჭირვეულია. ერთხელ
გაუტრევია სკალია, გაუტეხია კარები და სულ დაულეწია მისაღებში ყველაფერი. Მერე გითხრეს მეგობრებმა რომ ცოდვაა, ესე იგი, მას სივრცე ჭირდება ცხოვრებისთვის და მისაღებში ისო დაგეღუპება თო და ცოდვაო და წავიყვანეთ და ტყეში გაუშვით. Იყიდი 1 2 10 და 20 უკვე შანსი არ გაჩედები. მინიატურული ავტომობილების სიყვარულით გამოირჩევა 29 წლის კალათბურთის მწვრთნელი. მის კოლექციაში თავმოყრილია როგორც ძველი, ისე თანამედროვე მოდელები. ჩემი პირველი მოდელი იყო ეს Audi TT, რომელიც დაახლოებით 20 წლის წინ მიყიდა დედაჩემმა ბაზრობაზე და რომ მოვედიდა რომ დავდე თაროზე, იმის მერე დღემდე ესე დევს. მერე მომეწონა ესე რომ იდო დედაჩემმა კიდე მიყიდა, კიდე იყო 10, 15, 20 მოდელი და მერე უკვე ერთი თარო რომ შეივსო. ერთობლიობაში ძალიან მომეწონა. სწორედ ეს გახდა мотиваცია იმისა, რომ დღეს 160 მინიატურული ავტომობილის მფლობელია. ვიტყოდი ალბათ ცალკე სამყაროა რა, იმიტომ აქვე მძინავს და როვი ღვიძებ ამათთან ერთად ვიღვიძებ, ამათი ყურებით ვიძინებ, ძალიან დიდი ნაწილი უჭირავს ჩემს ცხოვრებაში. სხვადასხვა ასაკისა და პროფესიის მიუხედავად სამივეს ერთი მიზანი აქვთ, რაც შეიძლება მეტი უნიკალური ნივთი იპოვნონ და სამომავლოდ თავიანთ კოლექციაში ბევრ ამბავს მოუყარონ თავი. კურიერი პიესი ამით დასრულებულია. ერთმანეთში ხვდებით მომდევნო კვირას, რა თქმა უნდა 9 საათზე და რა თქმა უნდა მე და სანდრო კიდევ ერთხელ ვთქვათ ეს. არ გადართოთ დარჩით რუსთავეორზე, იმიტომ რომ რამდენიმე წუთში სერიალი მიხოდა მარო დაიწყება. ნახვამდის. ნახვამდის.